როგორ მოწმდება და იფილტრება სასმელი წყალი ჩაისუბნის წყალსადენის მუშაობის სპეციფიკას, დღეს ადგილზე ბათუმის მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრთან არსებული გარემოს დაცვითი კლუბის წევრები გაეცნენ. ახალგაზრდები წყალსადენის თანამშრომელთა მუშაობასა და წყლის გაფილტვის ტექნოლოგიას დააკვირდნენ. აღნიშნული წყალსადენიდან მიწოდებული წყლით ძველ ბათუმსა და სალიბაურში მცხოვრები აბონენტები მარაგდებიან. წყლის სინჯებს აქ ყოველდღიურად იღებენ და ლაბორატორიულად ამოწმებენ. წყალსადენის კლუბის წევრები წყლის რესურსების დაცვის დღესთან დაკავშირებით ეწვივნენ. გარემოს დაცვითი კლუბი მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრში უკვე 20 წელი არსებობს. მასში გაერთიანებული არიან ბათუმის სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები. საერთოდ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის გარემოს და გარემოს დამცველთა კლუბის ისნამი წევრები ხშირად მართავთ ეკოაქციებს. წყლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ჩვენ ვეწვიეთ ყორლისთავს, ნახეთ თუ როგორ იღებს ქალაქ ბათუმი წყალს, როგორ იფილტრება და სათოდ რას ვსვამთ ადამიანები ქალაქ ბათუმში. საინტერესო ბავშვებს რომ როგორ ხდება საინანგებულობთ სათავე, საუხსენით, ყოროლის სათავე ვაჩვენეთ, როგორ გებულობთ, საიფილტრება, როგორ მუშავდება, როგორ იქლორება და როგორ ვატლებთ წყალს.